მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის მხარდაჭერით დღეს ფოთის ეროვნულ ბიბლიოთეკაში საქართველოს დებატებისა და განათლების ინსტიტუტის ორგანიზებით ფოთელ პედაგოგებს ტრენინგი ჩაუტარდათ. ტრენინგის მიზანი მოსწავლეთა თვითრეალიზაციის ხელშეწყობა და სასკოლო აქტივობებში ჩართვა. მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის მხარდაჭერით საქართველოს დებატებისა და განათლების ინსტიტუტი ახლა ფოთში ახორციელებს ტრენინგს თემატიკაზე, როგორ შექმნათ კლუბები და წრეები სკოლებში. სამწუხაროდ შეზღუდული იყო რაოდენობა მასწავლებლების მონაწილეების, თუმცა დაინტერესება ძალიან დიდი იყო. ჩვენ ყავდა ორჯერ და სამჯერ უფრო მეტი აპლიკანტი, ვიდრე გვქონდა განსაზღვრული, ამიტომ მაღალი მოტივაციის მიხედვით მოხდა სკოლების შერჩევა და მასწავლებლებისაც. ახლა ჩვენ ვიწყებთ მუშაობას ამ ტრენინგით, რომელიც ითვალისწინებს მათ მომზადებას, თუ როგორ უნდა შექმნან კლუბის კონცეფცია, პროგრამა და როგორ მოახდინონ ამ ყველაფრის რეალიზება სკოლაში, გამრავალფეროვნება სასკოლო ცხოვრების, კომპენსირება, დამატება ყველა იმ აქტივობის, შევსება იმ მიმართულების, რასაც სასკოლო განათლება და ფორმალური განათლება იძლევა, აი ამ არაფორმალური განათლების გზით. დღევანდელი ტრენინგი ტარდება საქართველოს დებატებისა და განათლების ინსტიტუტის ხელშეწყობით, რაც გულისხმობს სკოლებში კლუბური მუშაობის წარმართვის პროცესს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენადაც ახალგაზრდები უნდა განვითარდნენ აი კლუბური მუშაობის მიმართულებით და მათ განუვითარდეთ სოციალური უნარები უფრო უკეთ, რათა მომავალში შეძლონ თვითრეალიზაცია და სოციუმში აქტიური ჩართვა. ტრენინგი 4 თვის განმავლობაში მთელი საქართველოს მასშტაბით გამართება, რომელშიც მონაწილეობას 500-მდე პედაგოგი მიიღებს.